მოგესალმებით, დღეს მინდა ვისაუბრო, როგორ შეგიძლიათ ამერიკული ინდექსი აქციები გამოიყენოთ თქვენი საინვესტიციო მიზნებისთვის, იმიტომ რომ იყოთ მეტად დივერსიფიცირებული და რისკებით შედარებით დაბლადაწიოთ. დავიწყოთ იქიდან, რომ ამერიკა საქართველოზე დაბალრისკიანია, ეგ მოგეხსენებათ, თვითონ ამერიკა ფიქრობს საკმაოდ დაბალრისკიანია, ვიდრე საქართველო. ამიტომ მთლიანი შენი კაპიტალის ან ქონების მხედველობაში მაგ დაბანდება მხოლოდ ერთ ქვეყანაში არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, მეტად რისკიანი. იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ დღესდღეობით საქართველოს, არა მარტო დღესდღეობით, თითქმის 30 წელია ასეა, რაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, მუდმივად როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური და ასე შემდეგ ძალიან მერყევი და ვოლატილური გარემოა. ეს არის რისკებიდან გამომდინარე, რომ მეტად რისკიანია, შედარებით ნაკლებ სტაბილურია ვიდრე ამერიკა, რო შევადაროთ. ამ თვალსაზრისით იქ ორი პოლიტიკური პარტია, აქ ბევრი ეკონომიკა საუკეთესოა მსოფლიოში, მე ვიტყოდი და მოდელი საუკეთესოა ვიდრე თუნდაც ჩინეთი, ბოლო კომუნისტურია და სხვანაირი მიდგომა აქვს და ესე არ არის, რომ ფიქრობენ და ესე უყურებენ ლამაზად. გარდა ამისა, per capita მოსახლეზე სიმდიდრით ამერიკა ბევრად წინ არის ვიდრე თუნდაც ჩინეთი, მაგრამ საქართველოს ვადარებ, მოდი საქართველოსთანაც ბევრად წინ არის. თუ კარგად მახსოვს, დაახლოებით 60,000-ია ბოლოს რაც იყო და საქართველოს დაახლოებით 7,000 თუ არ მინდა შევცდე რა, დაახლოებით 100 per capita მაქვს ხედელობაში, ხო? 6,000 დაახლოებით, ვთქვათ, 10 ჯერ დიდი. ამ თვალსაზრისით თვითონ მოსახლეს. აქედან გამომდინარე რისკიანობა, როგორც რისკიანობა რო ავიღოთ. ამერიკა ბევრად დაბალრისკიანია ვიდრე საქართველო. დღეს დივერსიფიცირებაზე საუბრო და დივერსიფიცირება ასე შეგვიძლია შევხედოთ. მაგალითად, ამერიკულ თუ თქვენ ქონება გაქვთ საქართველოში თითქმის შეიძლება ბევრი არ გქონდეთ, აქ არ არის ის რომ მე ბევრი მაქვს თუ ცოტა მაქვს, აქ არ აქვს მნიშვნელობა, ცოტაც რო გქონდეთ, რაღაც დონეზე გირჩევნიათ დაბალრისკად მეტი შემოსავალი მიიღოთ, ან იგივე შემოსავალი მიიღოთ დაბალრისკად, ხო, ვიდრე მიიღებთ. და საერთაშორისო ან სხვა ქვეყანაში დივერსიფიცირება და იქიდან თანხის მიღება, მომგებიანობის მიღება მაქვს მხედველობაში. არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ეხლა თქვენ აბანდებთ, მაგალითად, ამერიკაში აქციებში რო დააბანდებთ, თქვენ არ გჭირდება ძალიან დიდი დაბანდება. შეგიძლიათ $500, $300 და $1000 ჩვეულებრივ დააბანდოთ რაღაც ცირე კაპიტალი, ხო? ამ თანხით საქართველოში ვერ დააბანდებთ, ხო? ან არის საფონდო ბირჟა განვითარებული და ზოგადად შეიძლება ვიფიქროთ, რომ უძრავ ქონებაში შეგვიძლია დააბანდოთ, მაგრამ ამ თანხას რა თქმა უნდა ვერ დააბანდებთ. ბევრად დიდი როგორ გაძვირდა და როგორ მაღალი ფასები აქვს, არ ვიტყოდი გაძვირდა, მაღალი ფასებია საქართველოში ბინების, საკმაოდ მაღალი ფასია და შედარებით რთულია ამ ხელა თანხების დაბადება. აქედან გამომდინარე, მაგალითად, თქვენ თუ გაქვთ სიტუაზე $1000, შეიძლება ბინაც გაქვთ, შეიძლება სხვა რაღაცაც გაქვთ, სხვა ქონება და თქვენ ქონებაზე მაქვს საუბარი. ამ დროს შეგიძლიათ რაღაცა ნაწილი დააბანდოთ პროპორციულად, რაღაცა პროპორცია ამერიკაში აქციებში. ინდექსი მაქვს ხედელობაში. თქვენ თუ გამოცდილება არ გაქვთ საფონდო ბირჟაზე აქციების ყიდვის, ამიტომ არასოდეს არ გირჩევთ თუ თქვენი მოწოდება არ არის და ბოლომდე არ გაქვთ გადაწყვეტილი, რომ მთელი თქვენი დრო ამისთვის არ გაქვთ მიზწუნები, რომ დადგეთ და ვიღაცას უსმენოთ და აქციები ისე იყიდოთ. და აქედანვე შევთანხმდეთ, რომ არაკომპეტენტურ ადამიანების მოსმენა ბევრად მაღალრისკიანია, ვიდრე თქვენ თვითონ რომ გააკეთოთ ეს თქვენი გადაწყვეტილება სხვის რჩევების გარეშეც. იმიტომ რომ შეიძლება თქვენ უფრო ინტუიციურად რაღაცა იგრძნოთ, თქვენ რა გინდათ, ხო? ამიტომ საქართველოში რატომღაც ხშირად არაკომპეტენტურებს ეკითხებიან, ან არაკომპეტენტური ადამიანები ყველგან ერევიან, ხა რო გითხო საფონდო ბირჟა ყველა გაგცემს ალბათ. ბევრი ყოველ შემთხვევაში პასუხს იქ ყველაფერი იციან, როგორ. ამიტომ მოდი ეს ამოვაგდოთ. მე ახლა გიხსნით, როგორ შეგიძლიათ თქვა
რომ შედარებით დივერსიფიცირებულები გახდეთ და დაახლოებით იგივე ან უკეთესი მოგებაც კი მიიღოთ. მაგალითად, თუ თქვენ დააბანდებთ $1000 ინდექსში, ხო, ამერიკულ საფონდო ბირჟაზე, Standard & Poor's 500-ის ინდექსში. თქვენ დაახლოებით ისტორიულად სადღაც ეს არის 10% თქვა დივიდენდების გათვალისწინებით. ბოლო 10 წელი 16% იყო და წლიური მონგებიანობა მხედველობაში. ეს ნიშნავს, რომ თქვენ კონკრეტულ რისკად იღებთ 16% მონგებიანობას. ან გრძელვადად რო გავშალოთ ძალიან 10%-იან, 12%-იან მონგებიანობას. ცოტა ეხლა გაუმჯობესდა ამ ბოლო პერიოდში. ხო, ანუ თქვენ უნდა ხედავთ, რომ ეს მონგებიანობა თქვენ შეიძლება მიიღოთ, უბრალოდ დააბანდოთ და დაივიწყოთ. არ არის ის საჭირო, რომ თქვენი ჩართულობა იყოს აქ საჭირო. თქვენ არ არის ის საჭირო, რომ თქვენ დადგედა ეს იყიდოთ, ის იყიდოთ, თუ პროფესიონალი არ ხართ. ან არ არის თქვენი მოწოდება, აქციები არ იყიდოთ, იმიტომ ძალიან დიდი რისკია. შეიძლება ერთ კომპანიაში ვინმე მგითხა და მოიგო და მეორეში ძალიან ბევრი წააგა. ან ხო ხდები საბოლოოდ მეტნაკლებად Standard & Poor's 500-ის ინდექსზე, რაც არის ამერიკული ეკონომიკა ინდექსი, ხო? 500 კომპანიისგან შეკრული ინდექსი. ამერიკაში 500 კომპანიისგან, მძლავრი კომპანიებისგან შექმნილი ინდექსი. ამაზე უკეთეს შედეგს ვერ მიიღებ, ძალიან რთულია. თქვენ კი არა, წლების განმავლობაში რომ პორტფელის მენეჯერები არიან ამერიკაში, უდიდესი ნაწილი ვერ ახორციელებს იმას, რომ Standard & Poor's-ზე უკეთესი შედეგი მიიღოს გრძელვადიან პერსპექტივაში, მაგალითად 5-10 წლიან პერსპექტივაში, ხო, გასაშუალებული მონგებიანობა მხედველობს. აქედან მოდი შევთანხმდეთ იმაზე. ინდექსზე გავაკეთოთ აქცენტი, რაც დაბალ რისკიანია ბევრად, ვიდრე აქციებში აქეთ-იქით იმის ყიდვა, ამის ყიდვა და საბოლოოდ რის მიღება. ნერვიულობა, დროის დაკარგვა და შეიძლება ზარალი თუ არა დიდი მოგების არ მიიღება. შეიძლება ზარალიც კი მიიღოთ, ხო? თუ ძალიან ცუდ აქციებში. აქედან ჯობია. ანუ თქვენ შეგიძლიათ საქართველოში მუშაოთ, შეიძლება თქვენი საქმიანობა ბიზნესიც გაქვთ, შეიძლება უძრავი ქონებაციც გაქვთ, რა თქმა უნდა, ხო? უძრავი ქონება, მაგრამ რაღაცა პატარა მცირე ნაწილი, რაც $500 ან $1000 მოხდება, შეიძლება რაღაცა მეტიც შეგიძლიათ ამერიკულ ინდექსში და ამით რაღაც დონეზე თქვენ რისკებს შეამცირებთ იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ თუ ის დაბანდებას რაღაცას იღებდით, მაგალითად სიტყვაზე 10-12%, საქართველოში უფრო მეტად რისკიანი იქნება სავარაუდოდ ამ თვალსაზრისით და თქვენი იქ და უფრო დაბალ რისკად იგივე შემოსავალს მიიღებთ. ან ზოგი მას შეიძლება 18% და 20% მიიღოს, იქ შეიძლება 12, მაგრამ ბოლო 10 წელი როგორც გითხარით 16% იყო ამერიკაში. აქედანაც რისკიანობიდან რო გამოვიდეთ, ფიქრობ, რომ ის უფრო მიმზიდველია ამ თვალსაზრისით, რომ ეს რისკები მეტი როდესაც არის, ეს ძალიან ცუდია. ანუ მეტი მოგებაც რო გქონდეს, ხო, ცოტათი მეტი მოგება, ძალიან კი არა ცოტა. მაინც ჯობია რომ დაბალ რისკიანი და უფრო სტაბილურად ცოტა ნაკლები, მაგრამ კარგი, უფრო მეტად დარწმუნებული იყო, რომ მიიღებ ამ მოგებიანობას. ეს გრძელვადაში კიდე ბუნებრივი მდგომარეობაა და ფიქრობ, რომ ეს ბუნებრივი მდგომარეობა განაპირობებს იმ მიმზიდველობას, რომ ისტორიას რო გადახედოთ, სულიზდება. კი არის კორექციები, დეპრესიაც ყოფილა ძალიან ბევრი 2020-ში იყო, 2008 წელშიც იყო. ეხლა ხანსაც იყო კაი კორექცია 20%-ზე მეტი იყო. მაგრამ ადრე თუ გიან ეს დაახლოებით წელიწადი ჭირდება ხმე, ნახევარი წელი, წელიწადი ყველას. ისე ვიწყებს მაღლას, რომ გრძელვადა მაქვს საშკარსაშუალება. აქედან გამომდინარე საერთოდ დივერსიფიცირება რა არის, ცი? რეალური დივერსიფიცირება არის. თქვენ თვითონ აქტივში დაბანდებით, ან რისკები შეიმციროთ, ვიდრე პორტფელშია. ხო, პორტფელის რისკი რო ცოტათი შემცირდეს და იგივე მოგება დარჩეს. ან თუ თქვენ აღუკეთებთ რისკი შემცირდეს და მოგებაც გაიზარდოს, ეს იდეალურია. ან რისკი უცვლელი დარჩეს და მოგებიანობა გაიზარდოს. ხო, რაღაცით რო უკეთესი, ანუ დივერსიფიცირების იდეა ეს არის. ამიტომ აკეთებენ ადამიანები სხვადასხვა დივერსიფიცირებას რაღაც დონეზე რისკიანობა შეამცირონ. ეხლა, მაგრამ ეს საერთაშორისო დაბანდებით საკმაოდ განსხვავებული პროდუქტია, ხო, არ არის კორელირებული, ანუ დიდი კავშირი არ უნდა გქონდეს აქტივებს, როდესაც დივერსიფიცირებას ახორციელებთ. განსხვავებული უკავშირი შეიძლება გქონდეს, ხო, ერთი იმატებდეს მეორე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, აქ დიდი დივერსიფიცირება არ არის, ეს დიდი კავშირი არ არის ამერიკას.
კიდევ მომდინარე ძალიან საინტერესოა ეხლა როგორ რაღაცა იცი ზოგი ფიგურა ამერიკის ეკონომიკა არის ძალიან სტაბილური კარგი და გრძელვადაზე მზარდი არ ვიცი ეს თქვენი გადასაწყვეტია რა თქმა უნდა მე იდეას გეუბნებით ზოგს აინტერესებს ხშირად უკითხიათ ამ თემაზე რომ ამერიკაში უნდა რა თანხა დამჭირდება ან როგორი სიტუაცია ან როგორ ჩემ პორტფელთან კავშირში როგორ იქნება ან ჩემ ქონებასთან ან ჩემ მონგებიანობასთან აი ეს არის მიზანი რომ აგიხსენით დაახლოებით რას უნდა ელოდოთ და რა იქნება თქვენი საერთო ქონებიდან ქონების რისკები როგორ იქნება ქონების რისკიანობის შედარებით შემცირება ან თქვენ გადახედავთ ნახავთ რაღაც დონეზე დივერსიფიცირება აუცილებელია ცხოვრებაში რომ არ იყოთ მხოლოდ ერთ აქტივზე ან მხოლოდ თუნდაც ერთ ქვეყანაში დამოკიდებული თქვენ ხო იქიდან მოგება შემოიდგა ის ხო არ არის გაბანდებდა იქ ზოგი ფიქრობს რომ საქართველოში ძალიან კარგია მაგრამ მცირე თანხით $500 ეხლა აგვერდ მაინც ვერ გავაკეთებ ბევრაფერს სიტყვაზე ან $1000 იქ შეიძლება დააბანდო და პროპორციულად ის მონგებიანობა მიიღო და საქართველოს შემოიტანო მონგებიანობა საქართველოს გამდიდრდეს ამით როგორ დივიდენდები ისე კაპიტალური მოგება აი ეს არის მიზანი რაც მინდოდა რომ მეთქო მაგალითად ბევრი არის არა ეფექტურ რაღაცებს ყიდულობს ან შეიძლება ტელევიზორია 1000 რაღაცები აქვს მაგრამ ბევრი ან რაღაც არაპროდუქტიულებში შეიძლება ხარჯავდეს ხო ბევრ რაღაცაში მაგალითად შეიძლება რაღაცა დაზოგოს მცირე იმიტომ რომ ბევრი ფიქრობს რომ მე მაინც ამით ვერ დავაბანდებ და რა უნდა ვყო ამას მცირე დამბანდებით შეგიძლიათ აი ნელა გაზდით იქ თქვენ შეიძლება პერიოდულად გადაარიცხოთ და დაამატოთ და თანისად კომპაუნდინგით იზრდება კომპაუნდინგი არის აი სოფლიოს საოცრება გრძელვადაში არის სასწაულებს ახდენს ეს კომპაუნდინგი რაც ახასიათებს ამერიკული საფონდო ბირჟას და საქართველოშიც ახლა შენობები ბინა თუ მიწა კომპაუნდინგით იზრდება ხო ღირებულება ნელა სულ იზრდება ანუ ბანკი არ არის კომპაუნდინგი მაგრამ გაძლევს პროცესს და იგივე თანხას გაძლევს რაც დააბანდეთ ხო და პროცენტი დამატებული და იქ იზრდება პროცენტიც და ყველაფერი ხო ხდებით ესე პროცენტი მონგებიანობა მაქვს იმ შემთხვევაში როდესაც აი საფონდო ბირჟაზე ან ძრავი ქონების ფასები რო იზრდება 1000 იყო გახდა 1100 შემდეგ 1200 და ასე შემდეგ ხო 100000 მაგალითად და ასე შემდეგ იზრდება და იზრდება აი ეს არის ზუსტად რაც მინდოდა მაგაზე აი რა კითხვებიც გქონდათ ფიქრობ ამოწურავთ უპასუხოთ თუ რომ კიდე დამატებით გექნებათ აი ნებისმიერ დრო შეგიძლიათ ვკითხოთ და აი მაქსიმალურ ვიზავ რაც შემიძლია დაგეხმაროთ და რაღაც მიმართულებაში წვლილი შევიტანოთ თქვენი საინვესტიციო პოლიტიკის და ისე ინტერესების დიდი მადლობა კარგად ვიყავით